თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ, გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის პირდაპირ ეთერშიც. ის, რასაც თითოეული მოქალაქე საკუთარ მაცივარზე გრძნობდა, ამ კვირაში რიცხვებში დადასტურდა. ინფლაცია იმაზე მაღალია, ვიდრე ამას ეროვნული ბანკი ვარაუდობდა, თანაც იმდენად მაღალი, რომ ამას ქვეყნის ცენტრალური ბანკის მხრიდან ინფლაციის მოსათოკად მომართული პრაქტიკულად ყველა ძირითადი ინსტრუმენტის პრაქტიკულად ერთდროულად ამოქმედება მოჰყვა, რას აჩვენებს საქსტატის რიცხვები. მოკლე პასუხი ასეთია: საქართველოში ფასების საერთო დონე იზრდება. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით 2019 წლის სექტემბერში ინფლაციის მაჩვენებელი ეროვნული ბანკის სამიზნეს ორჯერ აღემატებოდა და რეკორდულ ნიშნულს 6.4%-ს მიაღწია. დიახ, ეს ბოლო 2 წლის განმავლობაში ინფლაციის რეკორდული მაჩვენებელია. საქსტატის ინფორმაციითვე სურსათის ფასები 11%-ით, ალკოჰოლური სასმელებისა და თამბაქოს ჯგუფში ფასები 14.6%-ით, ხოლო ჯანდაცვის ჯგუფში კი ფასები 4%-ით არის გაზრდილი. უფრო დეტალურადაც მივყვეთ. სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასები გაიზარდა 11.7%-ით, რაც წლიურ ინფლაციაზე 3.59%-ული პუნქტით აისახა, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფლაციის მთავარი მამოძრავებელი დღეს სწორედ გაძვირებული სურსათია. ფასები მომატებულია შემდეგ ქვეჯგუფებზე: თევზეული 16.1%, რძეყველი და კვერცხი გაძვირებულია 14.6%, ჩაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული გაძვირებულია 13.2%, ხორცი და ხორცის პროდუქტები გაძვირებულია 12.6%, პური და პურ პროდუქტები 10.8%, ბოსტნეული და ბახჩეული 10.1%, მინერალური და წყაროსწყალი, უალკოჰოლო სასმელები და ნატურალური წვენები 7.6%, ასევე ზეთი და ცხიმი 3%. ალკოჰოლური სასმელებისა და თამბაქოს ჯგუფში ფასები გაზრდილია 14.6%-ით, რაც 0.97%-ული პუნქტით აისახა წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე. ფასები მომატებულია როგორც თამბაქოს ნაწარმზე 29%-ით, ასევე ალკოჰოლურ სასმელებზე 2.6%-ით. ტრანსპორტის ჯგუფს ფასების თითქმის 4%-იანი მატება შეეხო, რაც 0.47%-ული პუნქტით აისახა ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე. ჯგუფში ფასები გაიზარდა სატრანსპორტო საშუალებების შეძენაზე 9.1%-ით, პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზე 4%-ით და სატრანსპორტო მომსახურებაზე 2%-ით. დასვენების, გართობისა და კულტურის ჯგუფში ფასები გაზრდილია 6.9%-ით, შესაბამისად ჯგუფის წვლილმა წლიურ ინდექსში 0.39%-ული პუნქტი შეადგინა. ფასები გაიზარდა გასართობ და კულტურულ მომსახურებაზე 6.6%-ით და ჯანდაცვა ამ ჯგუფში ფასები მომატებულია 4%-ით, რაც 0.32%-ული პუნქტით აისახა მთლიანი ინდექსის ზრდაზე. ფასები გაიზარდა ქვეჯგუფებზე: სამედიცინო პროდუქცია, აპარატურა და მოწყობილობა 6.6%-ით, ამბულატორიული სამედიცინო მომსახურება 3.7%-ით და საავადმყოფოების მომსახურება 1.1%-ით. სურათი ძალიან მარტივია, ყველაფერი ძვირდება, რაც პირდაპირ ჩვენს ჯიბეზე აისახება. ეროვნული ბანკი უკვე ღიად ამბობს, რომ ლარის კურსმა ინფლაციაზე ისეთი გავლენა იქონია, რომ მისი ჩარევის დროც დადგა. ისიც ფაქტია, რომ სები მზად არის ლარი და ფასები დაიჭიროს, თუნდაც ამით ლარიზაციის პროცესი დააზარალოს და დროში კიდევ უფრო მეტად გაჭიმოს. დღეს საკანონმდებლო მაცნეზე უკვე გამოქვეყნდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის ბრძანება, რომელიც ბანკებისთვის უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე მინიმალურ სარეზერვო მოთხოვნას 5%-ით 25%-მდე ამცირებს. კობა გვენეტაძის ბრძანება 2 ოქტომბრით თარიღდება და მის შედეგად მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 17 ოქტომბრიდან უკვე შემცირდება. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნების 5%-ით შემცირების შესახებ. ამავე დროს გარკვეულწილად უცხოური ვალუტის ლიკვიდობის მიმართულებით შეღავათი მიეცემათ კომერციულ ბანკებს. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 700 მილიონი დოლარის დამატებითი რესურსი, უცხოური ვალუტის რესურსი იქნება შესაძლებელი, რომ გასცენ კომერციულმა ბანკებმა სესხებად. ეს ამავდროულად ნიშნავს, რომ საპროცენტო განაკვეთი უცხოური ვალუტის სესხებზე შემცირდება. ამ ღონისძიებებმა ხელი უნდა შეუწყონ გაცვლითი კურსის დინამიკის შეცვლას და გაცვლითი კურსის დასტაბილურებას. პროექტის წარდგენისას თქვა კობა გვენეტაძემ. პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ კი 3 ოქტომბერს განაცხადა, რომ მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის შემცირების გადაწყვეტილება მთავრობის მიერ არის მხარდაჭერილი. სების მიერ მისი პრეზიდენტის კობა გვენეტაძის დღეს დარეგისტრირებული ბრძანება აბათილებს მისსავე კობა გვენეტაძისავე ძველ ბრძანებას, რომლის მიხედვითაც 2019 წლის 13 მარტს სებმა უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის, ანუ იგივე მოთხოვნის
50%-მდე გაზრდის გადაწყვეტილება მიიღო. მანამდე ამ მოთხოვნას კიდევ ერთი ზრდა შეეხო, ისიც კობა გვენეტაძის გადაწყვეტილებით და 20%-დან 25%-მდე გაიზარდა. 17 ოქტომბრიდან უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 25% იქნება. ამავე კვირაში მოვისმინეთ კობა გვენეტაძის განცხადება ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ სები არსებულ ვითარებაში სავალუტო რეზერვების შევსებას არ გეგმავს. ამასთანავე კობა გვენეტაძე ამბობს, რომ რეზერვების ადეკვატურ დონეზე შევსება სების გრძელვადიან მიზანს წარმოადგენს, თუმცა ახლა ეროვნული ბანკისთვის უფრო მნიშვნელოვანი გამოწვევა გაზრდილი ინფლაციური მოლოდინების შეკვეცაა. 2019 წლის განმავლობაში ეროვნულმა ბანკმა 11 ინტერვენცია განახორციელა, რითიც 165 მილიონი ამერიკული დოლარი შეისყიდა. ერთ-ერთი მთავარი კრიტიკა, რაც მაშინ გვესმოდა, ის იყო, რომ ეროვნული ბანკი რეზერვებს მაშინაც ივსებდა, როცა ლარი უფასურდებოდა, რითაც ამ წნეხს კიდევ უფრო მეტად ზრდიდა. სავარაუდოდ მოგვიანებით ეროვნულ ბანკს უკვე საერთაშორისო სავალუტო ფონდის კრიტიკის მოსმენა მოუწევს, ოღონდ პირიქით რეზერვების შემცირების კუთხით სებმა 40 მილიონი უკვე გაყიდა და არავინ იცის ეს რეზერვების ბოლო გაყიდვა თუ არა, უფრო სავარაუდოა, რომ არა. სად უნდა ვეძებოთ კავშირები, რატომ მივიღეთ დღეს რეკორდულად მაღალი ინფლაცია, გარე თუ შიდა ფაქტორები და რომლის წონა უფრო მეტი იმ შედეგში, რომელიც დადგა, რამდენად თანმიმდევრულია ეკონომიკური პოლიტიკა ამ ქვეყანაში და რამდენად ჩანს, როგორ ქვეყანაში ცხოვრება სურს, მათ შორის ქვეყნის ხელისუფლებასაც ბევრი კითხვა გვაქვს და ყავს ერთი სტუმარი, რამაზ გერლიანი უპასუხებს ახლა ჩემს კითხვებს ანალიტიკაში. მოგესალმებით ბატონო რამაზ, როგორც ყოველთვის მადლობა თქვენი დროისთვის და მოდი მიზეზებში გარკვევით დავიწყოთ, რატომ მივიღეთ დღეს რეკორდული ინფლაცია? ინფლაციის მთავარი მიზეზი არის სწორედ ლარის მასის, ესე ვთქვათ, ცვლილება პირველ რიგში და მეორე ამ შემთხვევაში კურსის ცვლილება, რომელიც ეგრეთ წოდებული იმპორტული ინფლაციის სახით, ესე ვთქვათ, შეიძლება მიეღო ქვეყანას. ორი ეს მიზეზი არის, ჩვენ ამას თავიდანვე, ესე ვთქვათ, ასახელებით, რომ ეს მომენტი დადგებოდა და სამწუხაროდ ეს მომენტი დადგა. დღეს რასთან ჭიდილი მიდის? ეს არის უფრო ლარის კურსთან ჭიდილი, თუ ეს არის უფრო მეტად ინფლაციასთან ჭიდილი, როგორც ამას სები ამბობს? ეს რეალურად ბოლო გადაწყვეტილებები არის პირდაპირ ლარის კურსთან ეს ვთქვათ ჭიდილი, რომელიც რასაკვირველია, მერე უკვე ინფლაციასთან მიმართებაში არის კავშირში. მუდმივად ვაკრიტიკებდით პოზიციას იმის შესახებ, რომ სარეზერვო ნორმა, აუცილებელი სარეზერვო ნორმა კონვერტირება ვალუტებში იყო გაცილებით უფრო მაღალი და მუდმივად მიმდინარეობს მიწის და რასაც რასაკვირველია ზეგავლენა ქონდა უარყოფითი ლარის კურსთან მიმართებაში და შესაბამისად უკვე ლარის კურსის მკვეთრი ცვლილება რასაკვირველია ინფლაციასთანაც არის კავშირში. ჩვენ ხედავთ, რომ სეზონური, ესე ვთქვათ, ფაზები ჯერ კიდევ ასე ვთქვათ ძალაშია და მიუხედავად ამ სეზონური ფასებისა ჩვენ მაინც გვაქვს ასე ვთქვათ მკვეთრი ზრდა ინფლაციური პროცესის. ეს გაცილებით უფრო საგანგაშო იქნება უკვე შემდგომ თვეებში. ვინ დააგვიანა ამ პრობლემაზე რეაგირება, რასაც თქვენც არაერთხელ მიუთითებდით, რომ ეს პრობლემა გახდებოდა, სანამ აი ამ რაღაც რეკორდულ მაჩვენებლებს არ მივახციეთ? ეროვნულ ბანკმა სრული პასუხისმგებლობა არის ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის. ეროვნულმა ბანკმა არათუ ესე ვთქვათ დააგვიანა, არამედ პირდაპირ სტიმულაცია გაუწია ამ პროცესს, როდესაც პერმანენტულად ის აუცილებელ სარეზერვო ნორმას ზრდიდა და ამით პრაქტიკულად კონვერტირებად ვალუტას ამცირდებდა, მის მასას ამცირებდა ლარის ესე ვთქვათ მასასთან მიმართებაში. შესაბამისად მას ჰქონდა უკვე ესე ვთქვათ შედეგი, რასაკვირველია, როგორც ესე ვთქვათ გაცვლით კურსთან, ასევე უკვე უარყოფითი შედეგი ჰქონდა ინფლაციური თვალსაზრისით და სწორედ ეს არის ყველაზე ვთქვათ მნიშვნელოვანი, როდესაც გაცხადებული იყო ლარიზაციის პოლიტიკა, მაგრამ ლარიზაციის პოლიტიკა სწორედ რომ ყველაზე მეტად აზარალებს ამ შემთხვევაში ეროვნული ვალუტისადმი უნდობლობა. უნდობლობა იმის გამო, რომ კურსი პერმანენტულად მუდმივად ეცემოდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს პოლიტიკა იყო არასწორი, მაინც მიმდინარეობდა ამ არასწორი ესე ვთქვათ პოლიტიკის სტიმულირება. დღეს საუბარი იმაზე, რომ უკვე შესაძლოა სარეზერვო ესე ვთქვათ ნორმა დაიწიოს, მე ვფიქრობ, რომ ცოტა დაგვიანებულია, მაგრამ თუმცა ჯობს გვიან ვიდრე ესე ვთქვათ არასდროს ეს გადაწყვეტილება ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ერთ-ერთი ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთადერთი ალბათ სწორი გადაწყვეტილებაა, რასაკვირველია დაგვიანებულად, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მაინც მისასალმებელია. კი ბატონო, თქვენ მე გიდასტურებთ იმას, რომ ჩვენ იმაზეც გვისაუბრია, რომ ლარიზაცია ესე ვთქვათ იძულებით და თავსმოხვევით მექანიზმებით არ დგება და ეს არის გრძელვადიანი ესე ვთქვათ პოლიტიკა. მათ შორის დააზარალა თუ არა ლარიზაციისადმი ნდობად და ლარის მიმართ ნდობაც იმან, რომ ახლა ყველაფერი უნდა შემოტრიალდეს პრაქტიკულად, რასაც ჩვენ ვუყურებთ, ახლა არის ამ პოლიტიკის მობრუნება. ხო მართალია?
პრაქტიკულად ლარიზაციის პოლიტიკამ განიცადა კრახი, დღეს გვაქვს სწორედ ეს შედეგის სახეზე და მათი გადაწყვეტილებით რეალურად სწორედ რომ ხელისუფლებამ ესეც აღიარა, იმიტომ რომ მუდმივად გაცხადებული იყო ლარიზაციის მიმართულებით, ასე ვთქვათ, ახდენდნენ პოლიტიკის გატარებას, სინამდვილეში კი ამ თითქოს ლარიზაციის პოლიტიკით მივიღეთ უკვე ესე ვთქვათ შედეგები, რისი დიდი ესე ვთქვათ დამსახურებაც არის სწორედ რომ ამ შემთხვევაში იგივე ინფლაციური პროცესები. დობა ესე ვთქვათ ლარის მიმართ როგორც იკარგება, როგორც იმპორტული ესე ვთქვათ ინფლაცია, ასევე შიდა ფსიქოლოგიური მომენტიდან გამომდინარე, შიდა ინფლაციასაც აქვს ამ შემთხვევაში ადგილი უკვე ფსიქოლოგიური მომენტებიდან გამომდინარე და შესაბამისად ეს სასაკვირველი ამ შემთხვევაში აძარალებს პირდაპირ ლარიზაციის პოლიტიკას. ნამდვილად და ეს უკვე აისახება ამ ქვეყანაში პურზე და წამალზე, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი დარტყმა არის მომხმარებლის ჯიბეზე, რამაც გერლიანის ანალიზი მოვისმინეთ პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა მას ანალიტიკაში სტუმრობისთვის და შეხედულებების გაზიარებისთვის. რა გამოწვევებს პასუხობს 2020 წლის ბიუჯეტი და რატომ არის სამთავრობო მესიჯბოქსი, სხვათა შორის მთლიანად პროაქტიულად ის, რომ ბიუჯეტში საარჩევნო კონტექსტის დანახვა კი შეიძლება, მაგრამ ეს ვერ ჩაითვლება ამ მომრჩევლის მოსყიდვად. ორივე მთავარი კომიტეტის თავმჯდომარე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს სხვადასხვა დროს. დაგველოდეთ ჯერ 17 საათსა და 45 წუთამდე დროებით.